მოგესალმებით. ამ ვიდეოში ვნახავთ თუ როგორ დარეგისტრირდეთ როგორც მოსწავლე. ამისათვის გადავდივართ ავტორიზაციის გვერდზე და შემდეგ რეგისტრაციაში. აქ შევავსებთ ყველა საჭირო ინფორმაციას და დააჭერთ რეგისტრაციას. რეგისტრაციის გავლის შემდეგ გადაგიყვანთ თქვენს პირად გვერდზე. აქ ნახავთ, რომ თქვენი ანგარიში არ იქნება ვალიდირებული. ამის ვალიდაციის გასავლევად უნდა გაგზავნოთ ვერიფიკაციის მოთხოვნა. ამისათვის აარჩევთ, მონიშნავთ თქვენი კლასის შესაბამისი ინფორმაციებს და გააგზავნით თქვენს ვერიფიკაციას. ოღონდ თუ თქვენი კლასის დამრიგებელი ჯერ არ არის დარეგისტრირებული ნეოსკოლაში, ანუ თქვენი კლასი ჯერ არ არის შექმნილი, შესაბამისად თუ ამ შემთხვევაში თქვენი ვერიფიკაცია არ გაიგზავნება. ამისათვის ჯერ უნდა დარეგისტრირდეს თქვენი დამრიგებელი, რათა შეიქმნას კლასი და ამის შემდეგ თქვენი მოთხოვნა გადამისამართება კლასის დამრიგებელთან. თუ თქვენი დამრიგებელი დაეთანხმება ამ მოთხოვნას, თქვენ უკვე გაივლით ვერიფიკაციას და გექნებათ სრული წვდომა ჩვენს საიტზე.